შეკითხვებს რეწველების ერთ-ერთი ლიდერი მოგესალმებით ბატონ ზურაბს აღამშვიდობისა. მოგესალმებით, აღამშვიდობთ. შეგვიძლია ვთქვათ თუ არა, რომ თქვენი და რესპუბლიკელების გზები საბოლოოდ გაიყარა პოლიტიკაში, აი თუ გესმოდა თქვენ ლევან ბერძენიშვილის განცხადება, რომ გაცილებით უფრო სერიოზულ პარტიად მიგვაჩნია თავი ვიდრე მრეწველებიო და თქვენც ფიქრობთ თუ არა უკვე იმაზე შიგნით, რომ შესაძლოა ცალკე მოგიწიოთ არჩევნებზე გასვლა. პირველ რიგში მინდა გითხრათ, ჟურნალისტები ძალიან საინტერესო ხალხი ხართ, ბატონ ლევანს ეგ არ უთქვამს, მინდა გითხრათ. ბატონმა ლევანმა თქვა, რომ ჩვენ უფრო სერიოზული პარტია ვართ, რომ ესე არ ვიფიქროთო, რომ მრეწველებიდან გამომდინარეა თუ არა, თორემ მრეწველებზე უფრო სერიოზული ვართ, ეგ არ უთქვამს. ყოველ შემთხვევაში შეიძლება ის თვლიდეს ამას, მაგრამ ამ გამონათქავში ნამდვილად არ ყოფილა. მეორე მინდა გითხრათ, ჩემო კარგო, ვინ უფრო სერიოზულია და ვინ უფრო არ არის სერიოზული, ჩვენ შეგვიძლია გადავხედოთ გასულ არჩევნებს და ის რა შედეგები აქვს დარჩენები, იმის მიხედვით შეგვიძლია ვიბრჯოთ. და აქედან გამომდინარე, ერთხელ მახსოვს, ბატონმა დავით ბერძენიშვილმა გააკეთა 2008 წლის შედეგები და 2008 წლიდან არ დაწყებულა და არ დამთავრებულა პოლიტიკური ცხოვრება. პოლიტიკური ცხოვრება ჩვენ თვით დაიწყო 99 წელს და 99 წელს მოყოლებული შეგვიძლია გადახედოთ ყველა მონაცემებს. ჩვენ პირველი საარჩევნო პერიოდში მოიპოვეთ კვალიფიციური სუბიექტის წოდება და არ დაგვიკარგია დღემდე. ბატონ ზურაბ, ფიქრობთ თუ არა თქვენც ასევე როგორც რესპუბლიკელები შიგნით პარტიაში და ქართულ ოცნებასთანაც მიდის თუ არა კონსულტაცია იმაზე, რომ თქვენც გახვიდეთ ცალკე ამ არჩევნებზე? ჩვენ ახლა ნუ შევადარებთ ერთმანეთს, ჩვენ არ ფიქრობთ ისე როგორც რესპუბლიკელები. რესპუბლიკელებს აქვს თავიანთი პოზიცია და ღმერთმა ხელი მოუმართოთ. ჩვენ ყოველთვის ვიძახთით, საუბრობდით და ეხლაც ვადასტურებთ, რომ იქნება პოლიტსაბჭოზე განხილული საკითხი, როგორ უნდა მივიღოთ მომავალ არჩევნებში მონაწილეობა და სწორედ აი მაშინ გადაწყდება ეს საკითხი. და რა ვარიანტები არსებობს? ანუ თუ კი რესპუბლიკელები, ანუ შეიძლება გავიდნენ მხოლოდ რესპუბლიკელები კოალიციიდან და დანარჩენი ყველა სუბიექტი შეიძლება დარჩეს ქართულ ოცნებაში, ეს ვარიანტი შესაძლოა ასე მოხდეს? რა თქმა უნდა, ყველა ვარიანტი შესაძლებელია, ბუნებრივია. მათ გადაწყდეს უკვე ის, რომ ისინი გადიან მომავალი არჩევნებისთვის ცალკე და კოალიციაში არ იქნებიან, ხოლო დანარჩენი წევრები ბუნებრივია პოლიტსაბჭოს მასშტაბით ჩვენ გვექნება მსჯელობა უკვე ამ შემთხვევაში ალბათ რესპუბლიკელების გარეშე და მივიღებთ გადაწყვეტილებას, როგორ მივიღოთ მონაწილეობა ცალ-ცალკე ერთად, შიგნით გავაკეთოთ კოალიცია, საპარლამენტო არჩევნების დროს წინასწარ გავაკეთოთ საარჩევნო ბლოკი, თუ როგორ იქნება, ამას მიიღებს პოლიტიკური ხელმძღვანელობა. თქვენი პირადი შეხედულება შეგიძლიათ გვითხრათ, როგორც ერთმა კონკრეტულმა წევრმა ამ პარტიის და საქართველოს პარლამენტის წევრმა, რომელ უპირატესობას, რომელს ანიჭებთ მაინც, რომელ ვარიანტს უპირატესობას? თქვენ ზურაბ ტყემალაძე, მინდა გითხრათ, იცით რა შესაძლებელი, რომელს ვანიჭებთ უპირატესობას თუ არ ვანიჭებთ? ყველა, ესე ვთქვათ, პოზიციას, ყველა გადაწყვეტილებას აქვს თავისი დადებითი და უარყოფითი მხარეები. ბუნებრივი არ შეიძლება ეს ვარ და ერთმა ადამიანმა, როცა კოლეგები ვარ და კოალიციაში ვარ და როცა ერთად მოვერი და ერთად ვაგრძელებთ მოღვაწეობას, მივიღო დამოუკიდებლად რაიმე გადაწყვეტილება. ჩვენ შევაფასებთ ყველაფერს ამ დადებისაც და უარყოფითსაც ერთობლივად, როგორც გითხარით, პოლიტსაბჭოს მასშტაბით, უკვე ამ შემთხვევაში ალბათ რესპუბლიკელების გარეშე, იმიტომ რომ მათ უკვე მიიღეს ეს გადაწყვეტილება და რა გადაწყვეტილებასაც მივიღებთ, საზოგადოებას ვამცნობთ. აქ ერთი საკითხია კიდევ, რაზეც მინდა თქვენი მოსაზრება მოვისმინო. რესპუბლიკელებს ყავთ მინისტრების აღმასრულებელ ხელისუფლებაში, თუ კი ისინი ოფიციალურად გამოაცხადებენ, რომ ცალკე წავლენ არჩევნებზე, თქვენი აზრით არჩევნებამდე ეს მინისტრები უნდა რჩებოდნენ თანამდებობებზე? მე მინდა გითხრათ, რომ მათ თუ კი გამოაცხადებენ, კი არა, უკვე გამოაცხადეს დღეს ხელი დღე ლევან ბერძენიშვილი, ბატონ იუსუფაშვილი, ამას აცხადებენ და ეს განაცხადეს უკვე, რომ კი, მაგრამ აიც ბოლოდინი არის ოფიციალური განცხადების მთელი პარტიის სახელით. ნუ
არ ვიცი კიდე რომელ განცხადებას ველოდებით, თორე კი ბატონო სამნიძემ პარტიის თავმჯდომარემ გადაცხადა ორი დღის წინ. ამას არ აქვს მნიშვნელობა, რა თქმა უნდა, მათი გადასაწყვეტია და მათ უნდა მიიღონ თავიანთი გადაწყვეტილება. კი ბატონო, მინისტრებზე კითხეთ. ისინი თქვენმა გერმერ მიიღები გადაწყვეტილება და მე მათ მაგერად. რა შეეხება მინისტრებს, როცა გააკეთებ ეს განცხადება და ვიმედოვნებ რომ გააკეთებ ალბათ არ იქნება სულ მოლოდინის რეჟიმში, ბუნებრივი ამის შემდეგ ის ბუნებრივი იქნება მშელობა პოლიტიკურ საბჭოზე. როგორც არ ხდება, როგორც ხდება ყოველთვის, ეს არ არის არახალი სიტუაცია და არახალი მდგომარეობა. ეს ყოველთვის ასე ხდება. ნახოთ. და კიდევ ერთი სუბიექტის დიახ, კიდევ ერთი სუბიექტის შესახებ მინდა გითხოთ. რესპუბლიკელებზე თქვენი აზრი გასაგებია, ახლაც მოვისმინეთ. ეროვნული ფორუმიც მსჯელობს ამის შესახებ. თქვენი აზრით ეროვნული ფორუმი იქნება თუ არა სერიოზული დანაკარგი, თუ კი ისიც ცალკე გავა არჩევნებზე? დანაკარგი კოალიცია ქართული ოცნებისთვის. იცით, ეროვნული ფორუმი თავის გადაწყვეტილებას ბუნებრივია მიიღებს თავის ყრილობაზე, როგორც ეს გაცხადებული აქვს აპრილის დასაწყისში. იქნება თუ არა დანაკარგი რომელიმე პარტიის გასვლა ან არ გასვლა, ამას გადაწყვეტს საქართველოს მოსახლეობა, აუმჩეველი, და პასუხსაც ისინი გაცემენ. კი ბატონო, დიდი მადლობა. ეს სურაბ ტყემალაძე იყო, რომელიც პირდაპირ ეთერში ჩაგვერთო. ჩვენ რამდენიმე წუთში დაუბრუნდებით პირდაპირ ეთერში და ვისაუბრებთ უნივერსიტეტში მიმდინარე პროცესებზე. უნივერსიტეტის რექტორი თანამდებობიდან მიდის და ჩვენი სტუმრები იქნებიან სტუდენტები. მათ შეფასებებს მოვისმენთ პირდაპირ ეთერში აქ ჩვენ სტუდიაში.